წავიდა, საჯარო სივრცეში რატო არ უშვებთ? მოდი, მოდი. მე მაქვს უფლება შესვლის ადამიანს. მომისმენ. ხო და გესმის არ შეგიცავ რატო არ გაიწალოთ? არ მეხება შესვლა. მაშინ დაიჭირე და გაიტყავი თქვენი ხალხი და შენი. აი არა. რა არის დაჯაბა? ცოტი დეპუტატი შიშვილი რა ხო მე რა. არა, არა, ალბათ შეგიშვები, დაწუნებული ვარ შეგიშვები. აი რო დაწინაარდება შეგიშვები. მე დაწუნებული ვარ. არავინ არ რო დაწინაარდება ესე ფონდი არა. რო დაწინაარდება თემო. თემო. საკრებულოს წევრი. ხო ბატონო. ხო მერე არა რა შესვლის. როგორ არა მაქვს კაცო ნებისმიერ დროს ვინ ეკითხება? მე შენ შესვლა გამოძლევ, რა მაგებია. ხო ეს ოქტომბერიც გამიგე და ისევ ამათი დასაკავებელი იქნება ნორმალია რა. ბიჭო, შუაში გაყავით, ლადო? შუაში გაყავით, აი ესე შედით რა. ვიდრე აი ესე შედით, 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 შედით. არა, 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 არა. წინა იქ არ დონი იყოს. მე არ რა კაჩე? ავიდა! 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 სად მიდიხარ ქალბატონო გამოიქცე. მე გავშალე, მოდი. წინა ხელისუფლების დროს იყავი მორჩილი და ეხლა ივანიშვილი. აი ესა შენ რა გვარი? ჯანის არ იყავი შენ? მე არ ვიყო, ეს იყო მე მახსოვს რო იყო. არა თქვენია ნამუსი არა გაქვს? ჰა? გადადეგი! უნამუსოები ესენი. ანუ ზარდო კი არ იცავ. ესენი მარტო ჩემ წყებაზე გადადიან. ეს არა ხალხი ესე. გაიძინე, მე მიყურე რას გაგიკეთე. რომ დაკეთების უფლება არ აქვს. გავაგე, გავკარგე. თქვენ არ თქვენ გაკეთე. ჩვენ გავაგე. თქვენ გამოიჩინეთ ყოფა და გამოდეთ ჩვენ გავაგე. ჩვეულებრივი კრიმინალი ხარ. ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი გავუსვით, გავუსვით ამ კაცს. ეს სადიდავ, ერთი კაცი გაიყვანა, მეორე გაიყვანა. რა კანონია, რატო აწყობთ, გამაგებინეთ ამ ხალხს, ამოვხსენეთ. ხალხზე. ექიმი შემომდივარ პოლიცია კანონი არის ჩემო, რას აკეთებ? გამოიწიეთ რა. როგორ შეიძლება ბიტინას რო იცავს პოლიცია, ხალხო, ნუ გადამრიეთ, მოეწონეთ. რას მეჭედავთ? რა მისი ხელი? მე გადაგისვა ორი ბიჭი. მოდი ქუჩაში ვარ. აბა სადაა? ქუჩაში ვარ. მე გადამზადე. აი ვიღებ გადამზადე. და ვისაც შესვლა შეევა. კი ბატონო, მაგრამ ესე ერთიანად ვერ შეევა. ცოტა შესაძლოა ცოტა მოაწიოს. ჩვენ უფრო გიცავთ, რო იცოდეთ ბიჭო. პოლიცია არის უნდა იყოს ხალხის სამსახურში და არა წინასახვში. მელია წავიდა. ეშინია და არ ჩამოდის გვერდზე. უბრალოდ რამდენად გიღირთ აი ამ უნიჭო და უნიჭოების დაცვა ვერ გავიგე. რამდენად გიღირთ? რომ გაპირისპირებენ, თქვენ ხალხს გაპირისპირებთ რა. ჩვენი გადასახადებითა ხართ და კაი ხელფასები და ჩვენი შექმნილი პოლიციითა ხართ. საერთოდ რო ხელფასები აღარ არის, იმიტომ რომ თბილისის 20% ინგრევა უბრალოდ ხალხი არის გაჭირვებაში და იმის მაგივრად რომ საჯარო სივრცეში მოაწყეს აქ მუშტიები, არ შეიძლება ესე. მერე იყენებენ თარად პოლიციელებს, იმიტომ რომ ნარმანიას ეშინია რომ ხალხს გასცეს პასუხი. პოლიციელებმა ხელები უნდა უწყათ ქალებს. ხვენოდეთ, პოლიცია კი არა, მილიცია ხართ, მილიცია. ეს არის მთელი ისტორია და სირცხვილია ხალხო, სირცხვილი. მთავრობა არის ანგარიშვალდებული ხალხის წინაშე და როგორ შეიძლება რომ გამოვიდეს პასუხისმგებელი და გასცეს პასუხი, რატო გადაუხადეს მოსამართლეს 3 მილიონი? მართლა მაინტერესებს როგორც ადამიანს. და ხალხის მხარე უნდა დაიჭირო. დაიჭირეთ. არ თუ არ მუშაობს გავიღოთ. არაფერს იღებს საკუთარ ვერ გამარცხინებს ვერ ბიჭო რა გაყვირებს ე? ბიჭო რა გაყვირებს? რა გაყვირებს შენ ჰა? რა გაყვირებს? გოლი ბიჭი ხარ თუ ვინ ხარ ბიჭო? პოლიცია ხარ თუ ვინ ხარ ბიჭო? ძველი ბიჭი ხარ თუ პოლიცია? რატო და რატო არ მიშვებენ. რა უფლება აქვს ამ პოლიციას ან საჯარო სამსახურს, რომ არ შემიშვენ? უყურავე განსაკუთრებული შემთხვევაა და მის ან მიღების სათები არ არის, ან მერია განსაკუთრებული მიზეზი გამოვიდე და პასუხი გაგცემ. არ შეიძლება და მორჩა. იმიტომ რომ თვითონ აკრეოდა, იმიტომ რომ მერი ნორმალი არ არის მშობლები და ეშინიან ხალხი. არ მივიწიოთ, ძმაო, ჩემ ადგილას ცუდად უხარ. რატო უნდა გავიწიო? რა უფლებით მეუნდებ მაგას? კანონიერია შენი მოთხოვნა? რა? რატო მეკავშირე? ტილად ესე. აა! ნუ ხარ ბიჭო? ავტობუსი გაატარა, ავტობუსი. არა, გაჩერდა, ხალხი გადაიყვა რა. მზიდან გადავიდეთ, მზიდან. აიწიე. კიდე, ისა მანქანები სად არის? მზიდან გადავიდეთ შუაში. მოიყვანე ბიჭო, მომეხმაურე. ვის ურყევ შენ? ეს ისა რას უშინებ? ვინ არის? ვინ არის პროვოკატორი ბიჭო? ხალხი როგორ დაარკვა ბიჭო? ეს ვინ გაცი, გაცი. კრიმინალი რა. აი მშვიდად. რა მშვიდად თქვენ იყავი? მატყუარები არის. ეს მთელი რა. ეგ უნდა ხელი რატო დაარტყე? ვის დავარყე? გადაღებულია რა, თუ გადაღებულია ნახე. გამოდი. რატო ძალადობ? რა ძალადობ? არ გავიგე. მშვიდად, აი წესრიგი დაიცვა. წესრიგი დაიცვა. შესრულების დროს და ციხეში მოხვდება ეგეთი ხალხი. დროზე გზიდან გადავედით ყველა. ერთისადმი ამ მეშინიან ამ აი გადავიყვანოთ რა. სალო უცხო არ გაატანო მეთქი რა. ვიცი მერე რა. გამაგებინეთ რა, რატო ძაბავთ ესე თუ ეს სიტუაცია? რამ გადამწყვეტ? ჩვენ ჯგევართ, ვინმე რამე გააშავა? დავალება, დავალება. ეგრეც მაგის მე დავადრე. დავალება აქვს შენ. რა დავალება აქვს რა? რა, ხო, ეგეთია. აი სად წავიდე კაცი? გადავიდეთ რა, იციდან გადავიდეთ. გავიგეთ რომ გზიდან და გადავიდეთ, მაგრამ რატო დაძაბეთ? ცარიელ ადგილზე რატო შექმენით ესეთი ამბავი? თქვენი მოვალეობა რაღაცას პირდები. და პირიქით დაძაბეთ? რა ახელებს მიკნევ კაცო, თვალები ტაკ კი არა მაქვს. გადავიდეთ. გადადი წავედით. პატრული ხარ, ვინ ნახე? არა ბატონო. კაი, ეხლა ეგ არის უკვე ჩიპრიანობა, მეტი მოქალაქე. მერიაში რატო არ ვიცი? წავადი, რატო დატოვო რა? მიდი, წადი და გამოყვანე, თუ არ გადავაბრინდე. აი რა არის ადგილი? გაიხედე ჩვენს უკან, შენს უკან გაიხედე. გაიხედე ადგილი ცარიელი. როგორც მინდა ისე წავა. აი ჩვენს უკან ცარიელი ადგილი. ხო, შენ იქ რო გიცელი. მეუბნე, აი ესე გატრიალე ჩოლო დახვარ. ხელით მომეხედი, ამორჩევ ხო? სიტყვით რითი უნდა შემეხა. ხო, მივბრძანე მაშინ. აი ახლა მივბრძანე. ახლა მივბრძანე. ხელს არა იმას კრავ. პოლიცია შეინარჩუნე სასო. შენ უბრალოდ დაგვიჭირო და დავშალო. თუ აგრესიულობ კიდე, არ მოგვართე. თუ აგრესიულობ და ამ ხალხის არის ეს ქვეყანა. ამ ხალხის არის ეს ქვეყანა და ნორმალი ესე არ არის და სხვა ნაძირალები. ე უწესედ უწესედ სახალხი გაჩერებული მოძრაობა გვეხდება თავად არა, არის დაკავებული ხალხი. აქ ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ ზვიად ჩოხელად გამოჩნდა ერთი კაცი, რომელიც მოვიდა, რომელიც ფიგურირებს რუსთავი 2-ის საქმეში, სრულიად ცხადი არის, რომ ეს იქ იყო ხელისუფლების მიერ გამოგზავნილი პროვოკატორი და მოაწყო აი ეს არეულობა აქ. და ამას მოყვა კონტროლი ციხეში და სრულიად არაადეკვატური ქმედება ჟურნალისტების ცემა, მოგონების ცემა ადამიანების დაკავება..